დედას მაგას ისეთ რაღაცეებს აუბრუნებ და ამ ნახე კეზერაშვილს შევტენი ამის აყირავების თემას და ვაფშე ყველაფერს დავაპ, იმიტომ რომ ებრაელია. არის მედიაზონდერი ბენ ანორი და მისავე ოკუპირებულ შენობაზე ამ პლაკატებს გავუკრავთ. ძლიერი შეთანხმება არსებობდა, ხელშეკრულება, რა თქმა უნდა, არ ყოფილა, იმიტომ რომ პარტნიორებად განვიხილავდით ერთმანეთს, მათ შორის ბენ ანორს ჰქონდა მუდმივი კომუნიკაცია ჩემთან. რანუკამ თავის გოგოს ამბავზე რომ შემოხვდა, ხო, და ეკა ხერხეულიძის და რაღაცა ამბები რომ მომეყვა, მაშინ უთხარი, რომ მე ვთხარი ძალიან ობიექტურად შეფერხებები, იმიტომ გქონდა მეთქი, რომ ბენი აყირავდა რაღაცნაირად, თქო, დაითრია მე მგონი სულსმა, თქო, და პროსტა ბოლო მომენტში ავახიეთ ეს არა ქვიან წილი, თქო რა, რომელიც გასხისებასაც აპირებდა და ქუჩაში რჩებოდით, მე ვთქვა, რომ ყველა მოგვადგებოდა ვიღაცა ერთ დღეს და გვეტყოდა მეთქი, რომ ნანუკა გამოდი გიძია და რაღაცა და მე იცი რა გია მოარწმუნე. მე უთხარი, რომ პროსტა ჯიბლაძე ხო იცი, მე უთხარი რა ჭკვიანია და რა შევერტილია, თქო, და პროსტა წამებში მოხდა ეგ ამბავი, თქო, თორე ერთი კვირის თავზე და მეორე და მესამე დღეს უკვე შენობაში ჩვენ ყველანი ვიქნებოდით ასე პაბლუტად კი არა და ქუჩაში დარჩენილები, თქო, და უცებ გადააფორა ჟანო. ანუ კონცენტრების თემაშიც არის თუ არ არის? ვი? ეს მე. არა, მაგრამ რა მიცის რაზე დაფორმილია ადგილი და დამოკავშირებლობა. ეხლა კონცენტრების თემას რომ მივა, აბა ეს როგორ მივა, აბა პროსტა მითხარ ვიღაცები ვინ არიან დაჭერილები? კონცენტრების თემას რომ მივაბათ. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანია. მას რო გააპასროს მაგან ჩვენი კონფლიქტი სიტყვაზე და რაღაც არასწორად გაიტანოს გარეთ ბენმა, ვიტყვი, რომ ბოლო მომენტში გავურკვიეთ, რომ კეზერაშვილის კონცენტრების ბიზნეს პარტნიორი იყო, თქო, დედას მოუთხრა მაგას ისეთ რაღაცეებს აუბრუნებ და ამ ნახე კეზერაშვილს შევტენი ამის აყირავების თემას და ვაფშე ყველაფერს დავაპ, იმიტომ რომ ებრაელია. ცოტა შავო ესეც აქვს კონცენტრები გახსნილი, ორცა. ცალკე ისე რომ არაფერი გაიასნებულა და არაფერი ვაფშე ჩვენთან არ ქვია. და ბიჭებმა ჩვენებაც არაფერი არ იციან, ხო? არა, ხება. და როტიაშვილი ეს და ეძახის უკრაინაში ვაკეთებ. მე კიდევ ღირად. ეს შაკოია თუ ბერე? შაკოია მოყოლა. ასე კიდე ფულს ვერ აკეთებ. გააკეთოს უკრაინაში, ეგრევე დავრეკავ, ისე რომ ორ პონჩი რა, აქეთ ქუჩაშიც და ოფიციალურ ნაწილშიც რა. ისეთ ტიპებთან დავრეკავ, რომ მაგას იქ უკრაინაში აუყირავებ ყველა შემთხვევაში. უკრაინაში კაკრას მაგის ხო იცი მილიონი ბერკეტი არსებობს.